ძუძ ხალხო ზღვაზე მივიდიოთ, მაგრამ სიმართლე გითხრათ, საერთოდ არ მინდოდა ზღვაზე წასვლა, იმიტომ რომ ვაფშე სრულიად ვერ დავისვენე და ძალიან დანგრეულად და დაღლევად ვცნობ თავს, ხო. მე მოგიყვებით. მოგიყვებით რა როგორ და რატომ. მივიდიოთ ხა ზღვაზე მოკლედ. მაგრამ ერთი ხელით ვერ ვიკავებ ამ ბავშვს და ხოდა პარიზი. ხოდა მოიწრობა სხვათა შორის და რა ვინახოთ როგორი ამინდები იქნება. ხახო დღეს არის ძალიან ბევრი ხალხი. ძროხუნები. მანქანები ნახეთ. კით ვაფშე არ მივედით იმდენი ერთუთენდეს ზუსტად ჩავიდა ხო დავაგვირე ამ საათია თუ რუის 11:00 რამეთი და 11:00 ქვიან მოვედი 6:00 აქ უნდა ყოფილიყო და 8:00 არა მე წალში არა ნახე დღაბა ცივია ცივია მაგრამ შემდეგ ჩავა მე მას ბანანა ჩავიდე ფურველი მაინოც აქვს ნახე ბრუსო რამდენი ხალხი ანდრეას არ აქტუნო არა მაგრამ არაო ბრავა ტი პრინდატო სად მივიდეთ იქ თუ იქ სადაც ფრაგენ და აქ იყო აგიო და ვისუნ ხატყადა. აჰა. ვისუნ ხატიოდი. ჰე, ჯარლი ბანავს. და? აქ უნ შველი. ვიდი პრიან აქ სიგარეტოს. აბა როგორია ნახოთ. სივია. მერე მაინც ვიბანავებ. სივია, მერე მაინც ვიბანავებ. ხო. მაიმე. ჰა? ვიბანავებ, ხო. და ყველა ფალისტაბდა მაცინო და ბანაობა. ხო. რეა სიმაშალი მაინც ამას ვაქცევ რაღაც აი ხوار დავიდეთ და რაღაც არ მომწონს ბავშვი ქვებს ისურის და აქ არის უფთა შენი არია და აქაც პაპიროსებს ყრია არა ხა ყველგან ყრია ეს აი მე შენი ტრაკი მეტკინა ხო ისე თქვაზე დაუჯექი ცუდზე და მაინც არ ძგები ხო არა როდეს ვინია ხო იმდენი ხანი ინჯნები მაგაზესა და მარ გასწდება მე სიანრო და ჩაი იდებ ხელები ხო მე საგანი მაქვს თატვალები და რომ ბრალა არი ბანავე ცოტა ხან შეკავა იმას უყურე მას აა დღეს ყავარდა მილევია ხალხო და ლომკა მაგ ნუ გააქვე იქნება ბავშვთან ერთად და ასე ხო აბა თქო ჩემოდი ხარ წყალში? რატო? ხარ აგი უყარაულე ტელეფონებს და ამბებს და თუ ჩემოდი ხარ მანქანაში ჩავი. აპირებ ჩამოსვლა. შეიძლება მოვიდეს. შეიძლება მოუნდეს ჩამოსვლა. მაშინ გამოვაქ რა გასაღებს და იქ მანქანა ჩანს იქია. წავიდე გამოვაქ რა გასაღებს.
შენ ვერ გააღებინას. იქამ უნდა გავხდე. ბავში გამოარჩი და ეს ჩადეს შენთან მაშინ. ასეთი ანკრივა, სამოღრუბლულია. ნახე. ევას ახლა არ შევიყვან, იმიტომ რომ შენ შესცივდეს და არ მინდა რომ ცუდად გახდეს. ხვალ უეჭველი ალბათ არ იქნება მზე, ან თავი. ცივა? ხა ცივა? Ты пошёл к цива? Мэнс. Ахла минимум ивет, ну, ес крыла не азе. Ну, крыла, мара, ром циодес, и крыла. Халхо. Эва, эхла, эки цайку, она икам. Да, мы михария. Эха, шевот скалши. გადეტულების პროცესი წავიდა. გადეტულების ახალ ყველა დიტოებია. ხო. მე ხათმები ზაწევის პროცესი წავა. უფრო საინტერესო. ქრისტეს ხომ ერთხელ წყალში ბავშვებო. აი ამ აქ იყავით სანამ ლი არ მოვა. ხა მეშინია გამიელო თავში აზრმა. თქვენ გაქვთ ხომ ეს შიშიანი აზრები რომ წავიქცევით და ტელეფონი წყალში შემოვიდეთ. ხო შემომხედავს კაცი ვერ წარმოიგინს რომ ისე გამოვიყურები რომ ან დავიღალე ან რაღაცა არ მეტყობა მაშინ. ვაიმე. შესთი სამოსა. მე უჭირს მოძრაობა. ახაც როგორი სუფთა. სუფთა და კამკამა. Сивия. И масло сивия. Вот я захвилена. А я там дело мадго, сколько меши. Да карги я мерцо. Могат еха гетвит ра ситуация, да? Рато мичирс ძალიან. ყველა პატარა ბავშვის პატრონს გეცოდინებათ, რომ ანუ ბავშვთან ერთად შეუძლებელია დაისვენო. სინამდვილეში უფრო მეტად დავიღალეთ, იკაიძახა თბილისში რომ ჩავალ იქ დაისვენე. უფრო მეტად დავიღალეთ, ვიდრე თქვათ ვისვენ. ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ მე აი აქ. ჩემთვის რა არის, ნუ აი არ ვიცი. ენი თუ თქმელი სიყვარული და ბედნიერება, მაგრამ ნევას უჭირს ძალიან. იმიტომ საერთოდ ევას უჭირს სადმე წასვლა და ადაპტირება. ეს ერთი, ანუ ცხოვრობის გზაში არის იდეალურად, აი ხო არის ზოგი ბავში, რომ საში წუწუნებს, ტირის და ასე შემდეგ. ევა არა, შესანიშნავად მცავლობს, მაგრამ მერე რამდენიმე დღე აქ გაჭედვა, ანუ ტირის ადვილად
ყოველი მიზეზით და მიზეზის გარეშე და ასე შემდეგ. მე მეორე ის არის რომ ცხელა ძალიან აქ არ არის პირობები. ბავშვი დაისვენო მაგისი ცხელა ძალიან. მიუხედავად იმისა რომ ეს რაღაც მომედო. მიუხედავად იმისა რომ ვენტილატორი არის ძალიან ცხელა. ბავშვი რომ იძინებს და იღუჭებს თმები აქვს სველი და ერთმანეთზე აქ ოფისგან მიწრული ისეთ სველია. ხო. აი ეგ რა თქმა უნდა დისკომფორტია და ცუდია. მე საჭმელი. ანუ წესიერად ვერ ჭამს. კი ჭამს ყველაფერს ჰერკულესაც, კვერცსაც, კარტოფილსაც, სნეკებს და ეგეთ რაღაცებს, იოგურტს და ეგეთებს, მაგრამ ანუ ცოტ-ცოტას ჭამს. ანუ კომფორტის ზონიდან გამოსულა და თანასთავარია თავის საწოლი არ აგზანოყავს თავის საწოლი და დაწოლა არის, ყოველი დაწოლა არის ტირი, ანუ ბავშვზე ძია და არ წვება საწოლში. ან უნდა წაიყვანო სადმე ხელით ატარო და დაღლის და ეძინოს და მერე დააკვინო. ხოა და არის ერთი ამბავა, არ უნდა იყოს დაწოს. ხო. ხო და აი ესეთ სიტუაცია მე სულ სჭირდება ადამიანი, რომელთანაც არის, იმიტომ რომ უჭირს გამკლავება სიტუაციას ან სულ ვიღაცა უნდა ყავდეს გვერდით და მე რა შენ ანუ მე თუ მაგალითად გირიში მქონდა დრო ჩემთვის რომ ჩემთან დავრჩენილიყავ რა საერთოდ არ მაქვს ეგ დრო და თან ის პირობები რაც შენ თქვა წუხებს უმაცივრობას იცხე და ამ შემდეგ და ძალიან შეცია დღეს მაგალითად იქ რომ ვიყავით მოიცა გაჩვენოთ სხვა არა ჯერ გეტყვით და მე დღეს იქ რომ ვიყავით ბათუმში ძალიან კაი იყო ძალიან ვისიამოვნეთ მოვედით მერე ხო და იმას ვქენით დავწექით ევ ამაზე დაიძინა და იმდენად მალე გაიღვიძა და თან პირდაპირ ტირილით გაიღვიძა. იმდენად მალე ამიყვანეო, ანუ იმ ტირილით გაიღვიძა, ამიყვანეო, ქვემოთ ამიყვანეო. ხო და აი ეგ რო გძინავს და ეგრე ვერ უნდა წამოხდე და ბავშვი ხელში აიყვანო, ანუ მე მაგალითად ძალიან მიჭირს იმ წუთში ხელში აყვანო ბავშვის. ხო და აი ესეთი სიტუაცია არის. ბუნებრივია, პატარაა და გაივლის, ვიცი რომ ეს არ გაგძლოა მთელი ცხოვრება. მესმის ამ სიტუაციის სიპატარავე, ასე ვთქვათ, მაგრამ საქმე იმაში არის, რომ ანუ რეალურად მაინც რთულია. აი ეგ არის. შო. აი ზღვა არის, რა ვიცი, ნახატკოს და უშესანიშნავესი. ულამაზესი. უდიადესი რუბლები არ მომწონს. აი, ძაღლი მიცურავს, ნახეთ. აი, მე რა საყვარელია. ხედა, ბატონთან ერთადა. ნახეთ. საყვარელია. როგორ მოწონს რუბლე? საძაღლი, მაგრამ დიდია. აი, რა საყვარელია. შეიძლება მამა. მამა. და ოიკა. აა შემოყვა. ისინი? ბავშვებო. შემოდი. რატო? უთხარი დედამ თქვა იბანავეთო. უთხარი დედამ თქვა იბანავეთო. მოდი თოკო კაია. რა კაი ბიჭი ხარ? მე თან კიდე ანდრიას განწყობაზე წაისახება ეს. ანუ ევას უხასიათობა. თუმცა როგორც კი გარეთ გამოვდიართ, ეგრევე ძალიან კარგად არის. ანუ ზღვა ძალიან მოსწონს, სანაპირო მოსწონს, ბათუმში სადმე წასვლა ძალიან მოსწონს, სეირნობა ძალიან მოსწონს. უბრალოდ შენ ანუ ვერ ასწრებ ძალის აღდგენას, რომ ეს ყველაფერი ატარო და მისცე რა ახლა ხდებით. მაგრამ ისიც სასიამოვნო. არ გეკონოთ რომ წუწუნებ, აი ბეს ქონია ხოლმე რომ ამ წუწუნებ, აი რაღაც. არა, უბრალოდ აი რა სიტუაციაცაა, ეს გეუბნებით ახლა.
ვიღაცა ითამაშებდა და მე იდეალურად ვარ, ჩემი იდეალური შვილებით იდეალურად ვისწონებდა. მაგრამ გეუბნებით რეალობა როგორც არის ისე. ხა ვიღაცები დაიწყენ ჩქვის სწავლებას, ვიღაცები დაიწყენ ჩემს ლამაზი ცუდი დედა. ვიღაცები იყვნენ რომ ევა სამკურნალოა, იმიტომ რომ ზღვაზე წავიდა და აი განიცდის და გარემო შეცვლა და რაღაცა, მაგრამ მე ხო ვიცი ხა რეალობა როგორც საიდან რაც ავიდა. თქვენ ვინ შემაყურებლები ხართ? თქვენ გეუბნებით და ადეკვატურად ამენსაც ადეკვატურად ესმით ისე როგორც არის. ხო, კიდე ის ამშია. მე ამბობდა აღარ მოხშირდება თქო. მაგრამ ჩვენ უკვე მოხშირდა და მე ძალიან მომშივდა. ხან თან დღეს ყავა არ გამილელა, ყავა მინდა. აქ პრობლემა ეგ არის რომ საჭმელს ვერ მოამზადებ, იმიტომ რომ ისე ცხელა ხალხო. პლიტას უბრალოდ ვერ ჩართავ ისე ცხელა. ანუ კაი სალათი ვთქვა და შემდეგ კვერცხი შეეწვა და ეგეთი რაღაცა. ან გარეთ უნდა ჭამო, რაც საკმაოდ ძვირიჯდება, იმიტომ რომ ბევრნი ვარ. ან ისეთი მარტივი რაღაცები უნდა ჭამო. ეგ შეუძლებელი არ არის პრინციპში. თან გემრიელი რაღაცები შეიძლება გააკეთო ესე. მაგალითად მე კვერცხი სალათი ყველი ძალიან მიყვარს, მე რამე ხილი და ვсё. თუმცა აი ტკბილეულის პრობლემაა, რომ რაღაცა ისეთი გემრიელი ტკბილეული არ არის და თან მაგალითად გუშინ ევა მაიყო შოკოლადის ფილა, ხო და ანუ დამდნარია სულ ძნება. მე კი ჭამ დამდნარს, მაგრამ ისინი აღაწამ ბავშვები. და ყავა მინდა კიდე, აი ძალიან მინდა საღამოს უნდა დავლიო. საღამოს უკვე ისე ვიღლებ ლია და ევა იკარო არ იყო. მე არ ვიცი როგორ გაუმკლავდებოდი ევას წუწუნს მოწუხალ, მაგალითად შუა ღამისას წაიყვანა იკამ და თან ეძახო და ლია მე უნდა აქეთ შევხვი, აქეთ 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 მე ბევრი ამარეკლამეს. იქით სასარგებლოა ბრო ბავშვისთვის და ასე მიმართულას მაძლევდა Google Map-ზე ლაპარაკობს, მე დროს უკვე ვეგდე. შეიძლება რაღაც შემეძლო. რა ჩამარაკლა მას. ლია მე ეს არ გიყვი რაკლამა და უკეთესები მას რა. ლიამ რა რეკლამა გაუკეთე? ემანათო ის სტრაფად ჩადის და მაშინსა მიცოლავა ჭირდება იმას თავი როგ ტევა უკეთესად გახდებიო და ვარ შენაც თავი მოტევა მაგრამ მეც უნდა ჩავიდეო ხა მე ავალდა ლია ჩამოვიდე ცოტა ხანში მე მერე ხენ აგი ყანტიკ ტაქსო ბავშვი ტემრმე ნატარიდან იმის პარადიას აკეთებდა. ესეც. ლაიქი. ფილმი რამე პლუსი ამა რამე ყავანი ყავი. არ შეხვიდეთ ღმართ. აი მე ფიქი. აი ამ ძაღლმა იბანა, აგრაჩენოი ამა. ევა სიყვარს ძალიან ძაღლები დაინახავს და აპ აპო ამბობს. ამოვედი და ლია არ არის, იკა არ არის. ცოტა ხან დავწერე. აი მე რა კაია. აი ა თბილია ქვიშა. სიბა გარეთ და ქვიშა არის თბილი. ესეთი კაია რა ვარ. თქვენი კესანდრე ხუბი მესმის და ზღვის ხმა. არა. ჰა? ლიასაც უნდა. ჰა? ლიასაც უნდა. შენ არ შეხვალ? ჰა? არ შეხვალ? აუ მეძარი. აია. ამარული არის. შენ და მე. კენ ცხობა საუნჯე. თიკა როგორ დაისვენე? აი ყურა. ფილიში ამაზე ბევრად უკეთეს არის. რა დასვენებული იყავი? ძალიან კარგი. ერთი კორონა რო არ დამმართველდა. უფრო სამეთი. მოდი ყველა უკეთეს არის იგი მიგია. გაჩვენ ზახაზეცას. ლიას გარდა. ახლა
ჩემ ფეხები და თან კიდანდე ჩემ. ოხედით. არ ვიცი თქვენს გაქვს თუ არა, მაგრამ გუშინდა დღეს ზღვაზე რომ მოვდივარ და ზღვაზე ჩავდივარ და მოვდივარ გულისრევი შეგრძნება. ხო. შემიძლია მომენტი ხარა. ახლა კადრია იქა. იქით გაიხედა კადრი.